Municipalitet is Zagrebulos tamjudomares akhali moadgile khaws. Khmata umravlesobit titkmis 5 tiani pauzis shemdeg satsesdebo organo moadgilis postze da amas Bezhuashvili sirchevs. Mis kandidaturas mkhari fraktsia akhlebma ar daujires. Upro metits Tamas Bezhuashvili mat imis gamots gaakritikes rom is sotsialur sakitsda komissiasats ver martavda da umtsiresobisgan arasdros iqebda rekomendatsieps. Sakrebulos tavjdomars moadgilis kandidaturis ganxilvaze viqavi tsinaqdeg arat umere pironul shepasebebze imitom rom chven jer kidev 4 tvis tsina davaqenet sakitqi rom sakrebulos tavjdomare valdebuli iqo qoloda moadgile imitoro misi aqopis shemtkhovashi uplemostoba unda gaekhortselebia vilmes da shevtavazet 3-ve tsevri chveni fraktsiidan masse pasughi dghemdi ar migviqia migvachnia rom masse pasughis garashe mas ar khonda upleba sva daeqenebia administratsiul da kanonieri tsesit da meorets dghes archeuli sakrebulos tavjdomare imaudreulat aris 2 tamdovisvis თავჯდომარის მოადგილე არის 2 თავმჯდომარის. ერთი ბატონი თამაზი რჩება სოციალური საქმეთა კომისიის თავმჯდომარედ და იმავდროულად არის ბატონი მერაბი გამარტოს ავტომატურად ეხსნება. აქ უნდა მოეხსნა მას პირველი პასუხისგებლობა და მე არჩეულდა თუ არა, მაგრამ არ გარისკეს ეს მაპატიეთ შეიძლება ეთქვას ნაწოლები აქვს უკვე გარიგებების შეიძლება ეთქვას არ ჩამეთვალოს საზოგადოება ბულგარობაში ნაჩალჩარი ეს ყველაფერი. Საგრებულოს თავმჯდომარემ ახლების ბრალდებას რომ თამას ბეჟუაშვილს კანონმდებლობის შესაბამისად არ შეეძლო ერთდროულად სოციალურ საკითხთა კომისიის თავმჯდომარეც ყოფილიყო და საწესდებო ორგანოს მოადგილეც განუმარდა რომ მოადგილე დარჩევის შემდეგ თამას ბეჟუაშვილი ავტომატურად თავისუფდებოდა კომისიის თავმჯდომარეობიდან და მას ჰქონდა იმის პრეროგატივა რომ საგრებულოზე თავად წარედგინა მოადგილის კანდიდატურა. თამას ბეჟუაშვილის კანდიდატურა წარადგინა პირადად მე. Rats კანონმდებლობით ესეა განსაზღვრული ფრაქციას ერთ-ერთ ფრაქციას ოპოზიციურ ფრაქციას ქონდა თავის წინადადება თუმცა კიდევ მეორებ რომ საგრებულოს თავმჯდომარეს ხოლოდან ხოლოდ საგრებულოს თავმჯდომარეს აქვს უფლება დაასახელოს მისი მოადგილის კანდიდატურა ამდენად მე დავასახელე ბატონ თამაზის კანდიდატურა ბატონ თამაზი ეს საბამი ძალიან კარგად იცნობს გამოსილების კონგრეგაცია არის პიროვნება რომელიც ერთგულია, შემტევია, საქმიანია, პროფესიონალია თავის საქმის და არ ამარტო თავის საქმის. ჩავთვალე რომ ეს თვისებები მისი იქნებოდა აუცილებელი და აუცილებელი თვისებების ხონე უნდა ყოფილიყო, ამ თვისებების ხონე უნდა ყოფილიყო ადამიანი და ამიტომ ჩავთვალე რომ თამაზი ყველაზე კარგი კანდიდატურა იყო ამ შემთხვევაში. თამაზ ბეჟუაშვილი დღემდე საკრებულოში სოციალურ საკითხთა კომისიას ხელმძღვანელობდა. მე წელი ჩემი ცხოვრების და მუშაობის ხანძლი მუშაობის მაძილზე სულ ვიყავი ადამიანების დახმარების ქვეჩირგომის მოსურნე ასე ვთქვათ ხელმძღვანელი პირი. დღევანდელ პირობებში განსაკუთრებული სიტუაცია არა ჩვენმა ხელისუფლებამ განიცადა მარცხი ნაციონალურ მომხედველობაში და ოცნება დღეს არის ხელისუფალი. მე დიდი სიამოვნებით და ყველა ჩვენ ვაპირებთ თანამშრომლობას ახალ ხელისუფლებასთან ყველა სასიკეთო საქმეში, რაც მიმართულები იქნება ადამიანების ბედნიერებისკენ. ხმაური მოხვას ხდომათა დარბაზში სოციალური პაკეტიდან ერთჯერადი დახმარებების სახით გაცემული თანხების სტატისტიკას, რომელიც კახაშავ გულიძე მოიშველია. ის ხელისუფლებას არამიზნობრივი თანხების გაცემაში ადანაშაულებს და აცხადებს, რომ ერთჯერადი დახმარებები არასოციალურად დაუცველ ადამიანებზე, არამედ საარჩევნო აგიტატორებზე იცემოდა. Sosyalur paketçi, nu katastrofa şeyle bayit kvas. Çıxratıyoş yatıysebuli ya, çıli uri limiti. Da uprometiz, sektembriz bolos, anu arçevne bitsin. Bolos şvit dğeşi. Şvididan çıxadıyomde. Tıxem dik, ovel dğeya komisiz tutuma çatarı bulda, samuz dar vatasiya gazirin. Merşe vizale, çemi sopeli, romi şemad genlo basaz kargat vitsinop. Da mağuz da sabute buli vara udi, legitimiru vara udi rom. Ez tanxebi gayitsa, ara riyavlat kaçırı bulebzi, aramet agitatorebat muazreul halkebzi. Anu, adamiyanebzi. Anu, აქ აქვს ბიუჯეტის თანხების არამიზნობრივ უკანონო ხარჯვას. გივი არაბიძე ერთჯერადი დახმარებების სახით გაცემული თანხების ოდენობას განსაკუთრებით კი სექტემბრის თვეში გაზრდილ მიმართვიანობას უკავშირებს მოსახლეობის მხრიდან. 2012 წლის სექტემბრის თვეში განსაკუთრებით აიწია მოსახლეობის განცხადებებმა, ანუ დინამიკა. შემოსული იყო ამ თვეში 1050 განცხადებაზე მეტი. საიდანაც 1000 განცხადებაზე მეტი ჩვენ განვიხილეთ და ბუნებრივია დავაკმაყოფილეთ. ეს საკითხი იყო გამოწვეული ჩვეულებრივი ყოველდღიური ცხოვრების და ასე ვთქვათ დღევანდელობიდან გამომდინარე გამოწვეული. არაფერი გარღვევა იქ არ არის, არაფერი გადახარჯვა იქ არ არის.
აბსოლუტურად გამჭვირვალეა ის ადამიანების სახელები, გვარები, მისამართები, ვინც მიიღო ეს დახმარება, ვიზეც იქნა გაცემული ეს დახმარება, ეს ინფორმაცია ბატონ კახასაც აქვს და ყველა დაინტერესებულ პირსაც დაინტერესდა და მე არ ვიცი არა მიზნობრიობაში ის რას გულისხმობდა. Თუ სესტაფონის მუნიციპალიტეტის საკრებულო და გამგეობა დაეხმარა ადამიანებს და დახმარებაში უძახიან დახმარებას არ ქმნენ დღეს სახელს გარღვევის, დარღვევის, გადაჭარბების მაშინ არ ვიცი ამას რატო არ ქონდა ჩვენ ელემენტარულად ჩვენ ენაზე ქვია ამას მოქალაქეების დახმარება რომელსაც მომავალშიც გავაგრძელებთ და ამას ჩაულებრივად ბიუჯეტიდან გამომდინარე და ჩვენი მორალური ადამიანური უფლებებიდან გამომდინარე ყოველთვის შევძლებთ უმრავლესობის შენიშვნა დღეს ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა წევრმაც დაიმსახურა მას შემდეგ რაც მან თავის თანაგუნდელებს მიმართა თუ როგორ აპირებდნენ ისინი კრიზისიდან ამოსვლას მას შემდეგ რაც საპარლამენტო არჩევნებში ხალხმა ნდობა არა მათ არამედ კოალიციას გამოუცხადა Roman, მე მინდა უბრალოდ ვერ გავრჩები ამ საკითხს ამ გურგლივი. Მე მინდა ერთი შეგახსენო შენ ამ ფიქში. დარგვე იგივე პარტიის ეთიკის ნორმა. ეს საკითხი არ უნდა დასვა უმრავლესობის თომას ამ პარტიის თომას. ეს საკითხი არ არის საკრებულოს თომა და დასასწრებელი პოლემიკაში არ შედგება. დარგვე ეთიკის ნორმები და კიდევ რა დარგვე როგორ მეレგეთ. არა ბატონო. კი ბატონო. არ ვიცი რა. ერგულებაზე ძალიან ხო გულენაპარაკები თქვენ. ეს და ვინ აი გასაგები ვის ერგული ვაპარტიის და ვინ უფრო ერგული. ნორმალურად შენ არ არის. მე დავსვი სწორად, მე როგორც იმაჩნა სწორად, დავსვი ისე ბატონოგივის საკითხი. უმრავლესობა მის პარტიის ეთიკური ნორმების დარღვევაში დაადანაშაულა და მიუთითა რომ ეს საკითხი მან უმრავლესობასთან ერთად არა საკრებულოზე, არამედ სხვა შეხვედრებზე უნდა განიხილონ. Საარჩევნო დაპირება თუ კიდევ ერთი სიცრუე, რომელსაც ჩხეიძის ქუჩის მოსახლეობა აპროტესტებს. დღეს ისინი შეიკრიბნენ და გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიას იმ პროექტში ჩართვა მოთხოვეს, რომელიც მათი წყლით მომარაგებას ითვალისწინებს. როგორც ისინი განმარტავენ, პროექტის მიმდინარეობისას იყო საუბარ იმაზე, რომ ახალ ხაზზე მათი დაერთებაც მოხდებოდა. თუმცა, როგორც ირკვევა, პროექტის პირველი ეტაპი მათი წყლით მომარაგებას არ ითვალისწინებს. ჩხეიძის ქუჩელებს უკვე 20 წელზე მეტია არ მიეწოდებათ სასმელი წყალი. წლების მანძილზე არ გვაქვს წყალი და დაგვპირდნენ აი როცა იყო არჩევნების პერიოდი რომ ეს აუცილებლად იქნებოდა ჩხეიძის ბოლოს როცა მონასტერი გაკეთდა იქამდე რომ იმასთან დაკავშირებით ალბათ მიუნდა მიგვეცა მაგათვის ხმა მე ას ფანაირად არ საბედნიეროდ ბევრმა ვერ მიცა მაგალითად ხმა მე-19 საუკუნეში არ იყო ასე, მე-19-ში. და 21-ზე ხო აღარ არის ლაპარაკი, რომ წყალი არ ქონდეს ადამიანს. გინდოდეს წყალი და ვინმე ამას არ გაძლევდეს, მე არ ვიცი. მე მგონია ადგილზე სად წყალსადენი ვიცი ერთი და არ შეჩერებულა თებერვლის ბომამდე. 2013 წლის თებერვალში დავამთავრებ წაძრამდე. იყო ასე სადა მიმედი მქონდა ტაძარი რადგან თქეს მე თქვიეს ტაძართან ხო მაინც მივა წყალი როგორც გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის თანამშრომლები განმარტავენ ეს პროექტის პირველი ეტაპია და ამ რეზერვუარში არსებული წყლის მარაგი არ იქნებოდა საკმარისი დანარჩენი ქუჩებისათვის პროექტის მეორე ეტაპზე კი როგორც ისინი ამბობენ აღნიშნული ქუჩების წყლით მომარაგებაც გაგრძელდება გავითვალისწინეთ ეს მოსახლეობის თხოვნა და ეს დანარჩენი აქ რაც არის აქ ქალაქის ზონას მოიცავს შემდეგი ეტაპიდან უკვე თებერვლიდან გაგრძელდება ჩაოლებრივად გაკეთება ეს და კვალიტი ამ ეტაპზე პირველ ეტაპზე პროექტი საერთოდ არ იყო გათვალისწინებული უბრალოდ მოხერხდა დამატებითი თანხის მოძიება ესც გავაკეთეთ არაფერი აქ საგანგაშო არ არის ეს როგორც ბატონები ბრძანებენ პროექტის პირველი ეტაპია მე რამდენადაც აქ ინფორმაცია ეს პროექტი გაგრძელდება ბოლომდე და მზადდება ყოველ შემთხვევაში პროექტანტი ჩამოსულიყო რამდენიმეჯერ და მთელი ქალაქის ასე დავარქვა დიდი პროექტი მზადდება და ქალაქის მოსახლეობის 90% ქალაქის ფარგლებში რა შედის უზრუნველყოფილი იქნება წყალმომარაგება რაც შეეხება 24 საათიან წყალმომარაგებას ეს ამ ეტაპზე ვერ იქნება იმიტომ რომ დამატებითი რეზერვუარებია საჭირო და ახლა ამ ხალხის პრეტენზია მე მესმის გასაგებია მაგრამ ჯერ წყლის მიწოდება იმ გარკვეულ ნაწილზე რომელზედაც ეს სარებელთო სამუშაოები მიმდინარეობს და გადაყვანითი სამუშაოები დასრულების ეტაპზე მიდის წყალს მანამდე ვერ მიიღებს ამდენ სულად რეაბილიტირებული არ იქნება გორგასლის ამავალი რეზერვუარი
რომელიც რა თქმა უნდა იმ მოსახლეობას ვისაც პრეტენზია აქვს ვერ დაკმაყოფილდება მარტო იმ რეზერვარი და ახალ პროექტში მე რამდენადაც ვიცი ჩადებულია დამატებითი რეზერვარის შექმნა. Პროექტი, რომელიც გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის ინიციატივით განხორციელდა MGF-ის მიერ არის დაფინანსებული. Სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია Belt Invest ახორციელებს. Როგორც შემსრულებელი ორგანიზაციის წარმომადგენელი განმარტავს, მას ნაკისრი ვალდებულების შესაბამისად კილომეტრისა და 50 მეტრის რადიუსში არსებული წყალსადენი სისტემების მოწესრიგება ევალებათ და დანარჩენი 450 მეტრი პროექტით არ იყო განსაზღვრული. პროექტი ითვალისწინებს კილომეტრ 50 მეტრს, რომელიც არის დაფინანსებული, რაც შეეხება ამ დახაზვას და დაფრეზვას, ეს გავაკეთეთ მომავალი პროექტისათვის. ეს არის წინა მოსამზადებელი სამუშაოები, არ ამგონია ხელისუფლებამ დატოვოს 450 მეტრი დაუფინანსებელი. აქ ჩვენ პრობლემა არ არის, ეს არის კერძო კომპანია და რასაც გვაძლევენ, თაკავს იმას ვაკეთებთ. Tanha gari gamoqobili kilometr 50 metrze da rcheba 450 metri gasaketebeli. Amas khelisupleba albat moizos amis daqeb da gaketeb.